მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ვისაუბრებ წითელ ღვინოზე და ზოგადად ალკოჰოლზე და არის კონტროვერსიული შეხედულებები ამ საკითხზე. ზოგი ფიქრობს, რომ წითელი ღვინო არის მარგებელი, ზოგი ფიქრობს, რომ ყველანაირი ალკოჰოლი არის საწამლავი. რას გვეუბნება კვლევები და რა ლოგიკა დევს მოკლედ ამ ყველაფრის უკან და სინამდვილეში როგორ არის, აი ამაზე ვისაუბრებ. პირველ რიგში უნდა თქვათ, აი მეტაანალიზი ღვინის სასარგებლოდ, წითელ ღვინის სასარგებლოდ, ადამიანები, რომლებიც სვავენ 1-დან 2 ჭიქამდე ღვინოს დღის განმავლობაში, დაახლოებით უფრო ნაკლები აქვთ 10% სიკვდილიანობა, 10% დაახლოებით შემცირებულია ალცჰეიმერის განვითარების რისკი, ალცჰეიმერის დაავადების, გულ-სისხლძარღვთა დაავადების რისკი და დიაბეტის რისკი. ანუ სასარგებლო თვისებები დიდი მეტაანალიზით დგინდება, მოკლედ რამდენიმე მეტაანალიზი არსებობს, რომელშიც მილიონზე მეტი ადამიანი მონაწილეობდა. და მეორე მხარე გვაქვს მეტაანალიზი, რომელშიც მონაწილეობდა 3.6 მილიონზე მეტი ადამიანი და ამ მეტაანალიზის მიხედვით ღვინის თუნდაც 1-2 ჭიქის მიღები დღის განმავლობაში მაინც გაიზარდა სიმსივნეების რისკი. და ეს სიმსივნეები იყო პირისღრუს, საყლაპავის სიმსივნეები, კუჭის, კერდის კიბოს და კიდე სხვა რამდენიმე სიმსივნის რისკი. ანუ ორი ურთიერთგამორიცხავი, ურთიერთგამორიცხავი მთლად არა, მაგრამ საკამათო დიდი უზარმაზარი კვლევა გვაქვს, ხო? ერთ მხარეს გას, რომ ღვინო არის სასარგებლო, ანუ სიკვდილიანობას ამცირებს, მეორე მხარეს არის, რომ საკმაოდ ვერაგი სიმსივნეების რისკს ზრდის. აი რა არის სინამდვილე, სად არის სინამდვილე, ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია და მაგაზე ვისაუბრებთ. და იმისთვის, რომ გავიგოთ, განვიხილოთ ჯერ ალკოჰოლი და ღვინო როგორ მოქმედებს ორგანიზმზე. როცა ვსვავთ ღვინოს, შეიწოვება კუჩი და წვრილნაწლავში და გადადის ღვიძლში. ღვიძლში ნაწილი 80%-ზე მეტი ღვინის მეტაბოლიზდება. მეტაბოლიზდებას რო ვამბობ, გულისხმობთ, რომ იცვლება, ანუ ალკოჰოლი გარდაიქმნება სხვა ნაერთად. იმიტომ რომ ალკოჰოლი არის ტოქსინი და ის დარჩენილი 10%-ზე ნაკლები, რომელიც 2%, 3, ზოგიერთ 5, ზოგიერთ მეტი. აი ეს დარჩენილი რაც არის, აი ის მიდის ტვინში, სხვა ორგანოებშიც ნაწილდება, რა თქმა უნდა, მაგრამ მოქმედებს ტვინზე და იწვევს ტვინის დეპრესიას და ამიტომ გვაქვს დათრობის სიმპტომები. ანუ რეალურად გვათრობს ის 2%, 2% ალკოჰოლი, რომელსაც შეითვისებს ორგანიზმი, დანარჩენს გარდაქმნის. და გარდაქმნის აცეტალდეჰიდად, ანუ ესეთ ნივთიერებად გარდაქმნის, ალკოჰოლ დეჰიდროგენაზას მეშვეობით. და ეს აცეტალდეჰიდი არის ტოქსინი. ანუ ალკოჰოლი თვითონ ხო ტოქსინია, მაგრამ ეს ტოქსინია პირდაპირ თავის ტვინისთვის, ამიტომ ამას ორგანიზმი ვერ გაუძლებს, ამიტომ გარდაქმნის აცეტალდეჰიდი და აცეტალდეჰიდი უკვე ასევე ტოქსინია, მაგრამ ისეთი სწრაფმოქმედი ტოქსინი არ არის როგორც ალკოჰოლი. ის აზიანებს ღვიძლს, მაგრამ არ აზიანებს ეგრეთ ჩქარა, როგორც ვთქვათ, თავის ტვინს აზიანებს ალკოჰოლი პირდაპირ, ამიტომ აცეტალდეჰიდიც ტოქსინია, ასევე ცნობილი კარცინოგენია, ანუ სიმსივნის რისკს ზრდის, მაგრამ ესეთი ჩქარი არ არის როგორც ალკოჰოლი, ამიტომ ორგანიზმს აწყობს მოკლედ, რომ ეს აცეტალდეჰიდი შექმნას. და აცეტალდეჰიდი შემდეგ კიდე გარდაიქმნება აცეტატად და ეს აცეტატი გარდაიქმნება თავის მხრივ ნახშირორჟანგად და წყალად და გამოიყოფა ორგანიზმიდან. ანუ ჯამში ალკოჰოლი ნეიტრალდება აი ამ რამდენიმე საფეხურით. ერთ საფეხურს იყო, რომ ალკოჰოლიდან წარმოქმნით აცეტალდეჰიდი, აცეტალდეჰიდიდან აცეტატი, აცეტატიდან ნახშირორჟანგი და წყალი. განეიტრალდა მთლიანად ალკოჰოლი. ოღონდ ამას ჭირდება დრო და ეს აცეტალდეჰიდი სამ სრულად გარდაიქმნება აცეტატად, რა თქმა უნდა, დრო გადის, აზიანებს ღვიძლის უჯრედებს და კიდე სხვა ორგანოებს. და ამასობაში თუ კი მაღალი დოზით იღებს ადამიანი ამას, ვითარდება დაავადებები. ესა პრობლემა. ეხლა მაშინ არის კითხვა, ხო, რომ თუ ესეთი მავნებელია, მაშინ ის რატო არის კარგი, ან რა არის კარგი,
როგორ შეგვიძლია ახსნათ, როგორ შეგვიძლია ახსნათ ალკოჰოლის ეს კარგი თვისებები? ორი ახსნა აქვს რეალურად რა. ერთი არის პოლიფენოლები, რომელიც ანტიოქსიდანტებია, შეიცავს ანტიოქსიდანტებს ალკოჰოლი. წითელი ღვინო, არა ზოგადად ალკოჰოლი, არა წითელი ღვინო. სხვა ღვინოები შეიცავს ოღონდ ცოტას და სხვა ალკოჰოლი კიდე უფრო ცოტას. შესაბამისად პოლიფენოლი და რეზვერატროლი მიიჩნევა რომ არის ყველაზე მთავარი დადებითი ნაწილი ღვინის და მას აქვს ანტიოქსიდანტური ანთების საწინააღმდეგო და რეზვერატროლზე ბოლო ხანებში იყო რომ სიმსივნის საწინააღმდეგო მოქმედებას. მაგრამ ანუ აი სიმსივნის საწინააღმდეგო მოქმედება რომ არასაკმარისი აქვს, ეს იქიდანაც ჩანს რომ ალკოჰოლის მიღება ზრდიდა, აგერ 3 მილიონზე მეტ ადამიანი მეტ ანალიზი გვაქვს რომ ზრდის სიმსივნეების რისკს. შესაბამისად ეს რეზვერატროლის მოქმედება რომ იყოს საკმარისი, მაშინ სიმსივნეების რისკს არ გაზრდიდა, ხო? ასე რომ ეს მოკლედ რეზვერატროლის კარგია, ოღონ არასაკმარისია, პოლიფენოლების კარგია, მაგრამ არასაკმარისია. იმის გათვალისწინებით თან რომ შეგიძლია მიიღოთ ეს პოლიფენოლები ყურძნისგან, მიწისთხილისგან, კენკროვანისგან, შავი შოკოლადისგან და შავი შოკოლადი და კაკაო ბევრად მეტ პოლიფენოლებს და რეზვერატროლს შეიცავს, ვიდრე შეიცავს წითელი ღვინო. ახლა იმის მტკიცებულება, რომ უფრო სავარაუდოა, რომ ეს არის ალკოჰოლი, მხოლოდ ტოქსინი და მისი სასარგებლო თვისებები ან არ აქვს, ან ძალიან მინიმალური აქვს, არის ის, რომ ჩატარდა კვლევა, დიდი კვლევები, რომელიც მიხედვითაც ადამიანები, რომელიც აი ცოტა სვავდნენ და ის დადებითი შედეგები ჰქონდათ, ხო? უმეტესად ყველა ცხოვრობდა ჯანსაღი ცხოვრების წესით. ანუ ერთი ვარიანტი არის სოციალური ახსნა, ხო, ამ მოვლენის, რომ ადამიანი, რომელიც ისედაც ჯანმრთელია, უფრო მეტი შანსი აქვს, რომ დალიოს, თქვა, დღეში 1-2 ჭიქა, ხო? ვიდრე ადამიანი, რომელიც თუ დაავადებულია, თუ სუსტია, ის კიდევ უფრო ნაკლებია შანსი, რომ დალიოს. ან თუ სვავენ ეგეთები სვავენ ხოლმე ბევრს და თავს კიდევ უფრო იამანდებენ, ამიტომ აი ეს ზომიერად დალების შანსი უფრო იმ ადამიანებში არის, ვინც ისედაც ჯანმრთელია. ასე რომ ეგ არის ერთი ახსნა. ანუ ახსნა არის ის, რომ ისედაც ჯანმრთელები სვავენ იმ ცოტას და ამიტომ რომ იმათში უფრო სიკვდილიანობა შედარებით ნაკლებია, უფრო გულის მსგავსად დაავადების რისკი ნაკლებია და ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ისინი ისედაც მეტად ჯანმრთელი ცხოვრების წესით ცხოვრობენ და მეტად ჯანმრთელები არიან ბუნებრივად კიდე. ეგ ხსნის ნამდვილად იმ მაჩვენებლებს, რაც იყო, მაგრამ იმ მაჩვენებლებს, რომ სიმსივნის რისკს ზრდის ალკოჰოლი, ვერსად ვერ გაუბივართ. და კიდე ერთი მტკიცებულება მაგალითად, რომ აი 5 ჭიქა დღეში, ვინც სვავს 5 ჭიქას, 61%-ით გაზრდილი აქვს დემენციის რისკი, ალცჰაიმერის რისკი მაგალითად და ანუ ნეიროდეგენერაციული მდგომარეობების რისკი მოკლედ. და როგორ შეიძლება რომ ვთქვათ ორ ჭიქას ვინც სვავს იმას 10%-ით დაკლებული ქონდეს ეს რისკი და ვინც 5 ჭიქას სვავს იმას ქონდეს 61% მომატებული. თეორიულად, ძალიან თეორიულად შესაძლებელია, მაგრამ პრაქტიკა როგორც წესი გვეუბნება ხოლმე რომ ეგეთი რაღაცები არ ხდება, რომ აი ესეთი მცირე დოზის ცვლილებაზე ამხელა სხვაობა მოქცეს, ეგ ნიშნავს იმას რომ ან ეს ტყუის და იმის შანსი უფრო მაღალია, რომ აი ეს ტყუოდეს, ვიდრე ეს, იმიტომ რომ კარგად დადასტურებულია, რომ მაღალ დოზებში ალკოჰოლი მნიშვნელოვნად ამძიმებს მდგომარეობას და ზრდის დაავადებების რისკს. ეხლა კითხვა არის, რა არის რეკომენდებული ზედა ლიმიტი, რომელიც ჯანსაღი ადამიანისთვის, ჩემი აზრით, არც ერთი არაა ჯანსაღი და მე ვფიქრობ საკმარისად დავამტკიცეთ ამაზე, რატო ვფიქრობ მე ესე და არა მარტო მე, ძალიან ბევრი ადამიანი ფიქრობს ასე. და ზოგადად ამერიკის კვების გაიდლაინებით არის 1 ჭიქა ქალებისთვის მაქსიმუმ, 2 ჭიქა კაცებისთვის მაქსიმუმ დღის განმავლობაში. საუბარია ხოლმე ძირითად ღვინოზე, 150 მილილიტრზე, ან მისი ექვივალენტი რა, 350 მილილიტრი ლუდი მაგალითად, ან ნაკლები არაყი და ასე შემდეგ. მაგრამ ნუ ყველას თუ მაინც მიიღებს ადამიანი, ჯობია წითელი ღვინო მიიღოს. ან პოლიფენოლები მაინც შედის შიგნით და რეზვერატროლი შედის კიდე ცოტა, მაგრამ მაინც. ანუ თუ მიიღება, ჯობია წითელი ღვინო მიიღო. ან სხვა ღვინო სასარგებლო არ არის. აი შეგვიძლია ვთქვათ,
არც წითელი არ არის მაინც და მაინც, მაგრამ ნუ აი ნაკლებ ბოროტებასა და დიდ ბოროტებას შორის არჩევანს გავს ეგრა. ეს ნაკლებ ბოროტება. ეს იყო რის თქმაც მინდო და მადლობა რომ მისმენდით, იმედია გასაგები იყო და იმედია მოგეწონა. თუ რამე გავგებარი იყო კითხვები გიხნებათ დამისვით კითხვები, ვეცები გიპასხოთ. მადლობა ყურადღებისთვის.